მოდი უფრო სიღრმისეულად განსაზღვროთ ფუნქციის წყობა და განვიხილოთ რამოდენიმე მაგალითი, ვიზუალურადაც და იდეურადაც წარმოვიდგინოთ ეს ყველაფერი. ესე იგი, ჩვენ მახსენეთ, როგორც წინა რამოდენიმე ვიდეოში, ასევე წინა ვიდეოშიც გავიმეორეთ და ახლაც გავიმეოროთ, რომ f(x) ფუნქცია უწყვეტია. აი დავუშვათ, როცა x-ი უდრის c-ს. აი ამ დროს ის უწყვეტია მაშინ და მხოლოდ მაშინ, როდესაც მოცემული გვაქვს ესეთი შემთხვევა, რომ ლიმესი ამ ჩემი f(x) ფუნქციისა, როცა x-ი მიისწრაფვის წესკენ იგივეა, რაც f(x)-ის მნიშვნელობა ზოგადად აი ამ c-წერტილში. შესაბამისად, ეს ყველაფერი უფრო მარტივად და უფრო გასაგებიანაზე რომ წარმოვიდგინოთ, ჩემი ფუნქცია უწყვეტი იქნება მაშინ, თუ მე შევძლებ მისი ხელის აღების გარეშე მოხატოს. აი დავუშვათ პარაბოლა ჩვეულებრივი, ხო? მე დავადებ პასტას აქ და პასტას არ ავიღებ, სანამ ჩემ f(x) ფუნქციას არ შემოხაზავ. მაგრამ მე რომ მქონოდა ესეთი ფუნქცია, ხო? ესეთი f(x) ფუნქცია, დავუშვათ აი ესეთი. მას მქონოდა ორი წვეტის წერტილი, მე რას ვიძებდი, ანუ ამ წერტილში ვერ გავივლი. შესაბამისად მე პასტას ავიღებ, დავდებ ისევ, გავაგრძელებ, კიდევ ავიღებ პასტას, კიდევ დავდებ და კიდევ გავაგრძელებ. შეიძლება ამ წერტილში ზოგადად აი ეს რაღაც არსებული f(x)-ი ყოფილიყო განსაზღვრული, აი დავუშვათ, აქ არის განსაზღვრული. როცა x-ი დავუშვათ უდრის c-ს, ეს იყოს l-ი, ეს იყოს c1, ეს იყოს l1, ეს იყოს წვეთის მეორე წერტილი პარაბოლაზე, მაგრამ დავუშვათ არსებობს ფუნქცია აქ. ეს იყოს c2 და ამ შემთხვევაში ჩვენ გვექნება რაღაცა l2. ანუ ბუნებრივია შეიძლება პარაბოლაზე არ მქონდეს რაღაცა ფუნქციის მნიშვნელობა x-ის რომელიმე მნიშვნელობისთვის, მაგრამ ეს იმას ანიშნავს, რომ ფუნქცია იქნება უწყვეტი. რა თქმა უნდა, ის გაწყდა, მაგრამ პარაბოლაზე გაწყდა, თუმცა აქ ფუნქციის მნიშვნელობა შეიძლება მქონდეს იმაზე ნაკლები, ვიდრე აქ იქნებოდა ის, რომ უწყვეტი ყოფილიყო. შესაბამისად, ეს მაინც ფუნქციის უწყვეტობას ვერ შეუშლის ხელს, რა თქმა უნდა, ფუნქცია იქნება უწყვეტი, მიუხედავად იმის, აქ იარსებებს თუ არა, აი ამ c-თვის იარსებებს თუ არა საპასუხო f(x)-ი. აი დავუშვათ l. შესაბამისად, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, თავარია რომ მე ფუნქცია ვერ შემოვხაზე ხელის აუღებლად. აი იგივე სიტუაცია შეიძლება განვიხილოთ, იგივე შემთხვევა შემიძლია განვიხილო, რადგან ჩვენ ფუნქციის წყვეტის სხვადასხვა ვარიანტები განვიხილეთ, წინა ვიდეოში 3 ვარიანტი იყო და ერთ-ერთი იყო წერტილოვანი. ეს იყო ერთ-ერთი პირველი. ანუ მე მქონდა დავუშვათ მოცემული აი ესეთი მრუდი, მქონდეს მოცემული. მე რა თქმა უნდა ის ხელის აუღებლად დავხაზე. ანუ ეს არის უწყვეტი, მინუს უსასრულობიდან პლუს უსასრულობამდე, მაგრამ მე რო გამეკეთებინა ესეთი რამ. ესე იგი ამიღო, აი ეს მრუდი, შემდგომში აი აქ გაწყდა ის და გავაგრძელებ, ხო? ამ შემთხვევაში რომ გამოვყვე მე მის ხაზოს და მასე რომ გადავატორო პასტა, აქ უნდა გავჩერდე, იმიტომ რომ აქ ფუნქცია განსაზღვრული არ მაქვს. ამიტომ აქ უნდა ავიღო პასტა და შემდგომში უნდა გავაგრძელო მისგან. რაც იმას ნიშნავს, რომ ფუნქცია არ გახლავთ უწყვეტი. ესე იგი, აქ რო ვიფიქრო, დავუშვათ აქ დავაწეროთ c. აქ დავაწეროთ c, ეს იქნება l და წარმოიდგინეთ, ფუნქცია უწყვეტი იქნებოდა იმ შემთხვევაში, თუ ლიმესი ჩემი f(x)-ისა, როდესაც x-ი მიისწრაფვის c-სკენ, იქნებოდა ზუსტად იგივე, რაც იქნებოდა f-ი c-ში. რა თქმა უნდა, ჩემი ლიმესი, როცა f(x)-ის შემთხვევაში x-ი მიისწრაფვის c-სკენ გახლავთ l-ი და ეს გახლავთ l-ის ტოლი, ტოლობის მარცხენა მხარე, მაგრამ f c-ში არის განუსაზღვრელი. და შემიძლია ეს განსაზღვრო სადღაც აი აქ დავუშვათ და ეს იყოს l-ზე მეტი, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს ტოლობა არის გამორიცხული, ანუ გამტყუნებული, ესე იგი ჩემი ფუნქცია ვერ იქნება უწყვეტი. ამით დავამტკიცეთ, რომ ჩემი რაღაცა f(x) ფუნქცია სამწუხაროდ წყდება, ანუ არ არის უწყვეტი, სხვადასხვაობით რო ვთქვათ. განვიხილოთ მეორე შემთხვევა, როცა გქონდა წანაცვლებით ფუნქციის გაწყვეტა. ესე იგი, მაქვს მოცემული აი ესეთი საკოორდინატო სიბრტყე და დავუშვათ ასეთივე ტიპის მრუდი მქონდეს. აი წარმოიდგინეთ, დავიწყე მისი ხაზვა და ბოლოს სადღაც აი აქ განსაზღვრული მაქვს ფუნქცია, თუმცა ამის შემდეგ, ამ მნიშვნელობის შემდეგ ის იწყებს საერთოდ სხვა ადგილას წანაცვლებას, აი ეგერ ჩამომინაცულდა და ამის შემდეგ გააგრძელა მან ზრდა ისევ და ისევ. ანუ ეს გახლავთ ძალიან სახასიათო მომენტი. აი ეს არის ძალიან ფაქიზი გარდაქმნა და გარდასახვა. აი აქაც იყოს რაღაცა დავუშვათ c1 დავაწეროთ ამ ყველაფერს. ან c', იქიდან გამომდინარე, რომ c უკვე გამოყენებული მაქვს და აქ იყოს დავუშვათ l. ერთი შეხედვით მე თუ დავიწყებ
ლიმესის, ცალმხრივი ლიმესის პოვნას, ხო? ცალმხრივი ლიმესის ძიებას. დავუშვათ ეს არის h(x)-ი. ლიმეს h(x)-ისა მაშინ, როდესაც x-ი მიისწრაფვის, როცა x-ი მიისწრაფვის c-სკენ, ოღონდ მინუს უსასრულობიდან არის ცხადია l-ის ტოლი. მაგრამ ჩემი ფუნქციის f(c)-სია, იგივე, ანუ f(c')-ისა, ასევე გახლავთ l-ის ტოლი, იმიტომ რომ აქ განსაზღვრული მაქვს. მაგრამ თუ მე დავიწყებ მეორე მიმართულებიდან ლიმესის ძიებას, ანუ როცა x-ი ასევე c-ს უახლოვდება, მაგრამ პლუს უსასრულობიდან, ის ცხადია საერთოდ სხვა ადგილას ჩამიყვანს და მომიყვანს რაღაცა, აი დავუშვათ აქ იყოს, არ ვიცი რა იყოს, მინუს m. ეს არის მინუს m-ის ტოლი. რაც იმას ნიშნავს, რომ ფუნქციის ლიმესი საერთოდ არ არსებობს. მართალია ცალმხრივი ლიმესი უდრის ფუნქციის მნიშვნელობას აი ამ წერტილში. მაგრამ ეს ცალმხრივობა აი პირველი ნაწილი ასე ვთქვათ მოჩვენებით რაღაცა აგვიხდა. მაგრამ ლიმესის მეორე მხარეს საერთოდ არ შეესაბამება ამ ფუნქციის მნიშვნელობას c'-ში. შესაბამისად ეს ფუნქციაც სამწუხაროდ უწყვეტი არ არის. და უნდა დავაწეროთ მას, რომ მოდი დიდად დავაწერ, რომ არა უწყვეტი. სამწუხაროა, მაგრამ ესეა. შესაბამისად შეგიძლიათ მოიფიქროთ დამოუკიდებლადაც უამრავი მაგალითი იქიდან გამომდინარე, ასევე შეგიძლიათ მოიფიქროთ ასიმპტოტური წყვეტის შესახებ და აი ეს უწყვეტობის ცნება გაამტყუნოთ ძალიან ბევრი მაგალითი და შეგიძლიათ მეგობრებმა ერთმანეთში სცადოთ, რომ ააგეთ ძალიან ბევრი ფუნქცია, რომელიც გაამტყუნებს უწყვეტობის აზრს და ამ შემთხვევაში თქვენ ნამდვილად შეიცნობთ, რას გულისხმობს ფუნქციის უწყვეტობა. შეგიძლიათ ეს ყველაფერი გააკეთოთ ვიზუალურადაც, ან შეგიძლიათ ნებისმიერ ფუნქცია ჩამოწეროთ და უბრალოდ ეძიოთ ის უწყვეტია თუ არა. ანუ ორი უკიდურესობა არსებობს, ან შეგიძლიათ ორივე ერთად სცადოთ. ყოველ შემთხვევაში მთავარი არის რომ გავიაზროთ ფუნქციის უწყვეტობა და ფუნქციის წყვეტის წერტილები, რომელიც ლიმესის გამოყენებით ძალიან მარტივი არის წარმოსადგენად.